შინაგასაქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ერთობლივი სასაზღვრო ოპერაციების მართვის ცენტრში სუფსაში უწყებათა შორისი სასწავლო კურსის შემაჯამებელ ეტაპს სასაზღვრო პოლიციის უფროსი დავით ნიკოლეიშვილი, საბადლო პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი გოგა რაზმაძე და ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის წარმომადგენელი მესამე რანგის კაპიტანი ლიბი რასმუსენი დაესწრნენ. სწავლების მიზანი იყო უწყებათა შორისი საინფორმაციო უზრუნველყოფის გზით ერთობლივი საზღვაო ოპერაციების მართვის ცენტრში შემავალი უწყების შესაძლებლობების გაუმჯობესება, რათა მათ დროულად მოახდინონ რისკების გამოვლენა, უზრუნველყოფ ზღვაზე სამართლებრივი რეჟიმის დარღვევის პრევენცია და მათზე ყისიერი რეაგირება. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი საზღვაო ოპერაციების მართვის ცენტრში სტუმრად იმყოფებოდა სამი კვირის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის ერთობლივი საზღვაო ოპერაციების მართვის ცენტრის ხელმძღვანელი მესამე რანგის კაპიტანი ლიბი რასმუსენი. ვიზიტის დროს განხილული იქნა ყველა ის საკითხი, რომელიც გვაძლევს საშუალებას მართვის ცენტრი უახლოვეს მომავალში გადავიყვანოთ ოპერაციულ დონეს. მოგეხსენებათ, ამ ცენტრის მთავარი ფუნქცია არის სასაზღვრო და საზღვაო უსაფრთხოების უზრუნველყოფა. საბადლო პოლიცია წარმოდგენილი არის მესაზღვრე პატრულის ფაქტორებით, რომლებიც თავისი ცოდნითა და გამოცდილებით ყველაფერს გააკეთებენ ცენტრის ეფექტური მუშაობისთვის.